Kutaisis meris inițiativit interactivul RUCA amușauda, romlis mizania, ჩვენ მოქალაქეებს მივაწოდოთ ინფორმაცია მიმდინარე და დასრულებული ინფრასტრუქტურული საკითხების შესახებ და ასევე მეორე მთავარი მიზანი, რომელიც აღნიშნული სერვისის ჩართვას აქვს უდევს საფუძვლად, ეს არის რომ მოქალაქეები ჩაერთონ ინფრასტრუქტურული საკითხების მოგვარებაში. Ანუ აღნიშნული სერვისის საშუალებით მათ შეუძლიათ ნებისმიერ ადგილზე ქალაქში არსებული ინფრასტრუქტურული პროექტის შესახებ ატვირთონ ინფორმაცია. ჩვენ კი უკვე ვიღებთ ვალდებულებას, რომ აღნიშნული ინფრასტრუქტურული პროექტის შესახებ განვიხილოთ და შესაბამისად ადგილობრივი თვითმმართველობისათვის მიკუთვნებული საკითხების შესაბამისად გადავჭრათ ის კონკრეტული ინფრასტრუქტურული საკითხი, რომელიც შესაძლებელია ნებისმიერ მოქალაქეს მისივე ქუჩასა თუ უბანში ჰქონდეს.